მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ერთი საინტერესო თემა, რომელზეც მინდა რომ გესაუბროთ, დავასათაურე ესე, სად იმუხტება თქვენი ბატარეა. ეს შეკითხვა უნდა დაგისვათ და დავფიქრდეთ ერთად ამ თემაზე. ეს არის ვიდეო პროდუქტიულობის და სტრესის სერიიდან და სხვა ვიდეოების ნახვა თუ გინდათ ამ სერიის, ამ ვიდეოს YouTube description-ში, განმარტებაში ნახავთ ლინკებს წინა ვიდეოებს. მოკლედ, ბევრ ადამიანთან მიწევს მუშაობა, ვინც ცდილობს, რომ სტრესის დონე შეამცირდეს და მართვადი გახადოს, პროდუქტიულობა გაზარდოს და მოკლედ ეს ხალხი ჩვეულებრივ ძალიან პროდუქტიულია, მაგრამ რამდენადაც პროდუქტიულები არიან, იმდენად ხშირად ვხვდები, ესე იგი, რაღაცა ამოვარდნებს, რომ ადამიანი ამბობს, რომ ნუ აი ვიყავი პროდუქტიული, ამასაც ვასწრებდი, იმასაც ვაკეთებდი, მაგრამ რაღაცა ამოვარდი ტემპიდან და მოკლედ ხშირად ვცდილობთ, რომ ერთად გავერკვეთ, ესე იგი, რამ შეიძლება ეს გამოიწვიოს და წავაწყდით, ესე იგი, ესეთ თემას. ბევრ სხვადასხვა წიგნშიც არის ამაზე საუბარი. მოკლედ, საუბარი არის ენერგეტიკულ ბალანსზე და მარტივად რო შევხედოთ, მე მგონი სხვა ვიდეოებშიც მოკლედ ვისაუბრე ამაზე. მარტივად რო შევხედოთ, მოკლედ თითოეულ ჩვენგანს აქვს ბატარეა, როგორც არ ვიცი, მობილურ ტელეფონს, რომელსაც რაღაცეები ცლის, რაღაც აქტივობები ცლის და რაღაც აქტივობები მუხტავს. ანუ პირობითად სამსახურში გადატვირთული თათბირი ან სიტუაცია, როცა რაღაცას ვერ ასწრებ და მჭიდრო დედლაინებია, ცლის თქვენ ბატარეას და თქვათ ოჯახთან ერთად დროის გატარება მოკლედ ავსებს ბატარეას, ხო, მაგალითისთვის. ხა არ უნდა გამოგვივიდეს, რომ მანდამაინც სამსახური ცლის და ოჯახი ავსებს, იმიტომ რომ შეიძლება ოჯახში იყოს რაღაცა სტრესული სიტუაცია და ისცლიდეს. ესეთ პერიოდიც ყველას ჰქონია, როდესაც არ ვიცი, ბავშვების სწავლასთან პრობლემაა, რაღაცა უთანხმოება ოჯახში, ჯანმრთელობის პრობლემა, ასე შემდეგ. შეიძლება ოჯახი ცლიდეს, ხო? შეიძლება სამეგობრო ავსებდეს თქვენ ბატარეას და მათთან ურთიერთობისას ივსებოდეთ, შეიძლება სამეგობროშიც იყოს ისეთი ურთიერთობები შედარებით ტოქსიური, სადაც მოკლედ ბატარეა უფრო ჯდება, ხო? თავარი მე რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო არის, რომ თავარია თქვენ თვითონ იცოდეთ თქვენი ბატარეა, ესე იგი, სად ივსება და სად იცლება, ხო? რატო არის ახლა ეს ამბავი მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ძალიან ხშირად ადამიანი რო გადაიტვირთება, ხო, რაღაცეებზე უწევს უარის თქმა. აი მაგალითად, ადამიანმა შეიძლება კითხვაზე დროები თუ არის თქვას, მხატვრული ლიტერატურის კითხვაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე აქვს, ხო? და არადა შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამტენი, ასე ვთქვათ, კონტრიბუტორი მის ცხოვრებაში. და წარმოიდგინეთ, რომ ისედაც გადატვირთული ვარ, ისედაც დასტრესილი ვარ და რაღაცა შველა მოდიოდა ამ ჩემს სულს და ენერგიას ლიტერატურიდან და მოკლედ იმას მოვეში. ან ბევრი ადამიანი ძალიან მძიმე პერიოდი რო აქვს სამსახურში, მეგობრებს უფრო იშიათად ხვდება, ხო? იგივე პრობლემაა, რომ ანუ რო თქვა, რომ ტელეფონს ძალიან ინტენსიურად ვიყენებ, ძალიან სწრაფად ჯდება და ამიტომ აღარ ვაერთებ დამტენში, ხო? ფაქტია, რომ ეს კარგად არ უნდა დამთავრდეს. მე მინდა მოგიწოდოთ, რომ დაფიქრდეთ ამ თემაზე და მეც მომწერეთ, რომ აი თქვენ ცხოვრებაში რა გმუხტავთ, რა გცლით, ხო? მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი ხანია და ბევრი მიფიქრია ამ თემაზე და მაგალითად აღმოვაჩინე, რომ მყავს ისეთი მეგობრები, რომლებიც მუხტავენ და მყავს ისეთი მეგობრები, რომლებიც ცლიან. არც ერთი მათგანი არ არის ცუდი და არაფერი მათი საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ ენერგია მიდის მათთან ურთიერთობაზე. მაგალითად, ზოგიერთ მეგობართან შეიძლება სიტყვები უნდა შეარჩიო და უფრო ფრთხილად უნდა იყო. სამსახურში ზოგიერთი ამოცანა სამსახურებრივი მუხტავს და მავსებს და ძალიან ნახარებს და გრძნობ, რომ ენერგიის მოზღვავებაა. ზოგიერთი ამოცანა მოსაწყენია და უინტერესოა, ხო? ურთიერთობების დამკვეთებთან, პარტნიორებთან ზოგან ძალიან ისეთია და დამუხტველი ურთიერთობაა, ზოგან ძალიან დამცლელი. ხო და მოკლედ მნიშვნელოვანია, რომ
თითოეულ ჩვენგანს რაღაცა ესეთი პატარა გააზრებული ქონდეს ეს რუკა, სადი მოხდება და სადი ცლება ენერგია. Ну ენერგიის დაცლის ადგილებს უნდა მოერიდო, თუ ამის საშუალება არის, რა თქმა უნდა, და დამუხტველებს უნდა მივეზიდოთ და შევეცადოთ, რომ იმ საქმეებზე მეტი დრო დავხარჯოთ, რაც გმუხტავს და იმ სასიამოვნო, ასე ვთქვათ, საქმიანობაზე, ხო? საბოლოო ჯამში ეს საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ სისტემას, ენერგიას, ბატარეას ქონდეს რაღაცა რეზერვი. იმიტომ რომ ცხოვრება გვიმზადებს ძალიან რთულ ამბებს, გარემოშიც, პირად ცხოვრებაში, სამსახურებრივშიც იქნება ძალიან სერიოზული გამოწვევები და ამ გამოწვევებს ჩვენ თუ დავხვდებით ესე კარგად დატანილი ბატარეით და მეტიც რაღაცა რეზერვით, მაშინ გაცილებით უფრო ადვილი იქნება პროდუქტიულობაც და სტრესის მისაღებ ზომაში შენარჩუნებაც. ეს იყო დღეს რაც მინდოდა ამ თემაზე მეთქვა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი flowmaster.online YouTube-ზე და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს ამ სერიიდან, რომლის სათაურიც იქნება ერთი საქმის ერთხელ მიხედვის პრინციპი. არსებობს time management-ში ესეთი single handling-ის პრინციპი, ანუ ერთხელ რომ უნდა მიხედო ერთ საქმეს და ამაზე ვისაუბრებთ შემდეგ ვიდეოში. მადლობა და დროებით.